სამი საძინებლიანი არაჩვეულებრივი სახლი მინდა გაჩვენოთ. ეს არის პირველი საძინებელი, რომელიც რა თქმა უნდა არის ნათელი და ძალიან კარგი ხედები აქვს სიმწვანეზე. ესეთი სივრცე გვაქვს, აქეთ არის სველი წერტილი ერთი, საგარდირობე, მეორე საძინებელი, რომელსაც აქვს ასევე თავისი აივანი, აქეთაც დავაფიქსიროთ ხედი, ალბათ მიხვდებით უბანს, ვიმყოფებით კრწანისში, ეხლა კი გადავინაცვლოთ მესამე საძინებელში, რომელიც არის მასტერ ბედრუმი. მე რომ ამ სახლში ვცხოვრობ და ეს საძინებელი იქნებოდა აუცილებლად ჩემი. ნახეთ, 90 გრადუსიანი კუთხით გვაქვს განათება და აივნები. აქეთ უზარმაზარი ტევადი კარა და ეს კი კიდევ ერთი სველი წერტილი თავისი ბუნებრივი განათებით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა წავიდეთ სამზარეულოში. სამზარეულომდე ეს შემოსასვლელი სივრცე ჩვენ სისტემაში შემჩნევდით, იატაკქვეშა გათბობაა, კარი არის მასიური ხე, ეს კი სტუდიოს ტიპის მისაღები, ნახეთ. რო შემოვდივართ, აქაც დიდი კარადა გვაქვს, აქეთ არის სამზარეულო, სამზარეულოს ბუნებრივი ქვა არის ზედაპირზე გამოყენებული, კუნძულზეც და აქეთ ტეკას ბრენდის ყველანაირი ტექნიკა და აი მარტივი დეტალებით ხარისხი შეგვიძლია ამოვიცნოთ. წინასწარ უკვე ორგანაიზერი არის გაკეთებული დანაჩანგლის, ნელი დაკეტვის მექანიზმი არის. აქეთ კი გვაქვს, ასე ვთქვათ, ნაგვის ზორნა. მოკლედ, ეს უძრავი ქონება იყიდება, აუცილებლად ეხა აივანზეც გავალ და ვნახოთ ხედი. იყიდება საბაზრო ღირებულებაზე დაბალ ფასად და მოკლედ სასწრაფოა. პირადში გელოდებით.